გამარჯობათ. მე ვიწყებ ახალი ვიდეოების ციკლს, რომელიც მთლიანად დაეთმობა ქართლის ცხოვრების ტექსტს. ხშირ შემთხვევაში ეს მხოლოდ და მხოლოდ განიხილება როგორც ჩვენი ისტორიული წარსული, რომელიც ფაქტობრივად დღევანდელ დღესთან, ანუ აწყოსთან ართავსდება, რადგან მიიჩნევა, არსებობს ესეთი მოსაზრებებიც, რომ ქართლის ცხოვრება აღარ არის საინტერესო, გადაილახა ის კრიტიკულად რაღაც ეტაპები, რომელსაც შუა საუკუნეებისთვის შეიძლებოდა ჰქონდეს მნიშვნელობა და ქართლის ცხოვრების ტექსტი შუა საუკუნეებში შეიქმნა, შუა საუკუნეების პროდუქტი არის, მაგრამ ამის საწინააღმდეგოდ შუა საუკუნეების კვლევების კონტექსტი, რომელიც იძლევა იმის საშუალებას, რომ წარსული გააჭვირდოთ ყოთი და მას აქვს უპირატესად გადამწყვეტი მნიშვნელობა, რომ წარსულის მარკერები წავიკითხოთ დღევანდელი დღისთვის. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი არის, რომ ერთის მხრივ თუ თანამედროვეობის პრობლემა არის, მაგალითად იდენტობის ფორმირება, თუნდაც ეს იყოს ყველაზე მარტივი მენტალური, მას აუცილებლად სჭირდება პარადიგმული მოდელი, ხო, რომელიც უნდა ეძებო წარსულში, ხო. ეს ტექსტი იმითიც არის მნიშვნელოვანი, რომ ქართლის ცხოვრების დაწერის და ჩამოყალიბების პერიოდი ემთხვევა ოქროს ხანას, ასე უწოდებთ. ეს არის დაახლოებით დავით აღმაშენებლიდან თამარ მეფის მეფობის პერიოდი. ძირითადად ეს კლასიკურად მიჩნეული ქართლის ცხოვრება. რა თქმა უნდა, ეხლა ქართლის ცხოვრებას შემდგომი გაგრძელებები აქვს, ახალი ქართლის ცხოვრება და მრავალი სხვა ტექსტი, ხო, რომელიც მე-17, მე-18 საუკუნეების ისტორიულ რეალიებს ასახავს, მაგრამ აი კონცეპტუალურად, როგორც ისტორია ასეთი, რომელსაც გააჩნია დღევანდელი გადასახადიდან უკვე საკრალური მნიშვნელობა, ის არის მთლიანად აი ამ პერიოდში, შუა საუკუნეების დროის განმავლობაში დაწერილი. მაგალითად, თუ დღეს ფიქრობ ჩვენ, რომ რაღაც აი მარტივი, ყველაზე მარტივი ცნება ავიღოთ ევროკავშირთან ინტეგრაცია და ეს წინააღმდეგობა ამის მიმართ, აუცილებლად უნდა მივმართოთ წარსულის მარკერებს, ხომ? იმიტომ რომ ამას ჭირდება არქეტიპული გამოცდილება. ანუ გამოცდილება, რომელსაც აქვს რაღაც პირველ დაწყებითი მხარე, და თუ მოვინდომებთ ამისი პოვნა თავისუფლად შეიძლება. იქ გარდა ამისა, დღეს არსებული ნაციონალიზმთან დაკავშირებული პრობლემები, ხო, რომლებიც თუ ამბობენ რაღაც პატრიოტულ ცნებას ჩვენს ეროვნულობასთან დაკავშირებულ, თუნდაც მართებულ ან უტიფარულ გამოხტომას და აუცილებლად, აი ძირითადი მარკერი მაინც ჩადის აი შუა საუკუნეების პერიოდში, ხო? რამდენიმე ხნის წინ იყო, რომ წინააღმდეგობრივი მოძრაობა, რომელიც დავით აღმაშენებლის ხატით და მის ქუჩაზე მიმდინარეობდა, და ამ დროს მათი მოწინააღმდეგეები ამბობენ, რომ იგივე დავით აღმაშენებელს შეეძლო ჩამოესახლებინა ყივჩაღები და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს, ანუ შუა საუკუნეების დროს შექმნილ ტექსტებს, რა თქმა უნდა, დღემდე აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს არის, გარდა იმისა, რომ ისტორიული მეხსიერება არის და ფაქტობრივად კულტურად არის ჩამოყალიბებული, რადგან ქართლის ცხოვრება არ არის მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე ტექსტის კრებული, ეს არის კულტურული მეხსიერება, რომელმაც შექმნა დღეს, ხო? რაც მთავარი არის, ყველაზე, ანუ ფაქტობრივად ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ერთ შემთხვევაში ჩვენ ქართლის ცხოვრების სახით ვეხებით ჩვენს ისტორიულ წარსულს,
და პირველ რიგში რაც უნდა აღინიშნოს, რომ ქართლის ცხოვრების ისტორიული მნიშვნელობა იმით კი არ არის განპირობებული, რომ ის წარსულში შეიქმნა და მას შეგვიძლია დღევანდელი მოთხოვნილებები წავიკითხოთ ჩვენი, არამედ იმითიც არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ შუა საუკუნეების ტექსტში, ანუ წარსულ მხარეში, იკითხება ასევე საქართველოს წარსულიც. ეს ისტორიული ტექსტები, რა თქმა უნდა, ორიგინალური ქართული მოვლენა არ არის, არამედ მას გააჩნია თავისი პარადიგმული მოდელები, მაგალითად მასში შემავალი ტექსტები, როგორიც არის ლეონტი მროველის მეფეთა ცხოვრება, დავით აღმაშენებლის ცხოვრება, თამარ ცხოვრება და ასე და ასე შემდეგ, შეიცავენ ერთის მხრივ თანადროულ ისტორიულ მნიშვნელობას და ისტორიულ აღწერას, ანუ ამ ტექსტებს გარეშე ვერ გავიგებ ჩვენს ისტორიას, მაგრამ მეორეს მხრივ წარსულის მხარეს. კიდევ ერთი პრობლემა რაც არის, რომ დაუშვათ ევროპელ მკვლევრებში არ ფიგურირებს შუა საუკუნე, მაგალითად შუა საუკუნეების კვლევების კონტექსში, ხომ? თუ არ არის ის ქართველოლოგი, უმეტესწილად არ ინტერესდება შუა საუკუნეების აი ამ ქართული წყაროთი, რადგან ხშირ შემთხვევაში შეიძლება მიიჩნეოდეს არასანდოდ. ეს არის ბრალი იმისი, რომ ძირითადად ქართულ ცხოვრების შესახებ ფანტასტიკური ტექსტები იწერებოდა, ანუ ის ოციანი წლები, რომელიც წინა საუკუნის ოციანი წლები, სადაც რეალურად მართლა მეცნიერული მუშაობა დაიწყო, შემდგომ ეს უბრალოდ ფანატიზმში გადაიზარდა და სამწუხარო არის ის გარემოება, რომ შემდგომ ეს ყველაფერი მოიქცა საბჭოთა რეჟიმის ქვეშ და რა თქმა უნდა იწერებოდა იმ პოზიციებიდან ქართლის ცხოვრებაზე რედაქციები, რა პოლიტიკური გავლენაც იყო, ხომ? და რა პოლიტიკური იდეოლოგიაც იყო და შეუძლებელი არის, რომ აღმოაჩინო აი ამ ფაქტობრივად შეზღუდულ აზროვნებას ზღუდავს პოლიტიკური სივრცე და შენ აქ ეცადო, რომ რეფლექსია აწარმოო. ცნობილი არის, რომ მაგალითად ივანე ჯავახიშვილს აბრალებდნენ რაღაც იდეების გავრცელებას, რომელიც მის ტექსტებში შეინიშნებოდა წინააღმდეგ საბჭოთა სოციალური რესპუბლიკისა, და ეს იყო მაშინდელი რეალობა და აი ამ მძიმე რეალობებში უხდებოდა ადამიანებს ცხოვრება და ეხლა შეინიშნება ხოლმე ისიც, რომ აი დაიკვირვება, რომ აი დაუშვათ მარქსის ციტატის ან ენგელსის ციტატის მიმართ უნდა დაინახო ის დაფარული აზრი, რომელიც მეტყველებს ჩვენს პატრიოტულ წარსულზე ან მეცნიერულ მიღწევაზე. სხვაგვარად არ შეიძლებოდა, ხო? მაგრამ როდესაც ეს ტექსტები იქნებოდა ამ ციტატებით, შესაბამისად ის კონსტრუქცია, რაზეც იგებოდა ისტორიოგრაფია ფაქტობრივად, ვერ ასახავდა იმ რეალობას, რაც იქ იყო, ხო? შემდგომ აი პოპულარულ ენაზე შექმნილი ტექსტები წარმოვიდა ქართლის ცხოვრებასთან, აი ამ პერიოდის განმავლობაში, ხა არის კრიტიკაში არ შეგვიძლია ყოველას თავისი აზრის გამოხატვის საშუალება, მაგრამ მათ არ ქონდათ მეცნიერული დატვირთვა, რომელიც შესაძლებელი იყო აი ამ საერთო აქტუალურ სამეცნიერო გარემოში ჩართულიყო, ხომ? ფანტასტიკური წარმოდგენები გვაქვს ისე აი ამ შუა საუკუნეების ტექსტებთან დაკავშირებით. მე მომისმენია მაგალითად ბევრი ისტორიკოსისგან, რომ შესაძლებელი იყო დაუშვა წმინდა გიორგის რომელიმე ბრძოლის თანამონაწილე ყოფილიყო და აი აქ იჭრება უკვე აი ეს რეალურად არამეცნიერული დამოკიდებულება, რომელიც თრგუნავს აი მეცნიერულ დასკვნებს, შეიძლება ეს იყოს სწორი ან არასწორი, მიდგომებს თრგუნავს, ხომ? რეალურად იმ ეპოქასაც კარგავ, ხო? შუა საუკუნეების მწერალს თავისუფლად გიორგი კი არა, შეიძლება ანგელოსთან მთლიანი დასით ჩამოიყვანა საბრძოლველად, მაგრამ შუა საუკუნეების მარკერი არის რელიგიური მარკერი და ამასაც ჭირდება
აი მეთოდებით წაკითხვა, რის მიღმაც შეიძლება დაინახო რეალობა, ხო? იქ დაუშვა დავით აღმაშენებელი, როცა წერს გალობანის სინანული სანს და ეს არის ყველაზე გულწრფელი ტექსტი ჩემი აზრით, რომელიც შეეძლო დაეწერა ჩვენს რეალობაში ადამიანს, და იქ აღწერილი ეს პიროვნული თვითგვემა ფაქტობრივად ასახავს იმ სულიერ მდგომარეობას, რაც ამ ადამიანს ჰქონდა, მაგრამ შეიძლება ვინმე თქვას ამის მიღმა, რომ ის იყო ფარულად აღკვეცილი ბერი. რაც უბრალოდ არსად არ იკითხება, ხო? და აი ამ მითოლოგემის კიდევ ერთი ამ ისტორიის მითოლოგიზაციის, აი კიდევ ერთი პრობლემა არის ის, რომ მაგალითად დღეს თუნდაც აი რთული არის იმისი თქმა, რომ დაუშვა თამარ მეფის საფლავი არის გელათში, რომელიც უბრალოდ სხვაგან იქნა გადასვენებული და ის უფრო დაკარგული არის, ხო? იგივე როგორც დავით აღმაშენებლის საფლავის ქვა არის მხოლოდ და მხოლოდ გელათის მონასტრის შესასვლელში დარჩენილი და დავით აღმაშენებლის სხეული სხვაგან არის. მაგრამ აი დროთა განმავლობაში აი ანდრეზული ტიპის მითოსებმა განაპირობეს იქით, რომ რაღაც თამარი როდესაც გარდაიცვალა, შვიდი კუბო გამოვიდა და ეს თამარი საწაიღეს კაცმა, არ იცის, ორი მემატიანე წერს, რომ ის არის გელათში დასაფლავებული. და იმიტომ, რომ ეს იყო ბაგრატიონთა საძვალე, ხომ? ერთ-ერთი მიზანი გარდა იმისა, რომ მას ჰქონდა ეს მსოფლმხედველობრივი დატვირთვა და ქართული სქოლასტიკის შექმნის იდეის წინაპირობა იყო ეს და რეალურად იყო. ამის გარდა ეს იყო საძვალე, ხო? ეკლესიები, ასე რომ ვთქვათ, ეს მეფეთა საძვალეები იყო, ხო? დღე და აი ცნობილი ეკლესია, მაგალითად, სვეტის სკოლაში რო შეხვიდეთ, ამბიონთან მეფეთა საფლავები არის, ხო? ეს იყო საძვალეები, ეს ტრადიცია არსებობდა და დღეს ეხლა სამეფო კარი აღარ არსებობს და ამ გარემოებებიდან გამომდინარე ეს მარკერიც ასე რომ ვთქვა დაიკარგა. უშუალოდ ტექსტ რაც შეეხება ქართლის ცხოვრების, კიდევ ერთი აი ჩვენს რეალობაში არსებობს ესეთი წარმოდგენა, რომ შუა საუკუნეებში უფრო სწორად არსებობდა ესეთი წარმოდგენა რა პრაქტიკა, რომ თარგმანი ნიშნავდა კულტურას. შუა საუკუნეებში ნებისმიერი არ უფრო სწორად თარგმანი თავისთავად მეცნიერულად გამართული, მაგალითად ეფრემ ცირე როდესაც თარგმნის ტექსტებს, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ტექსტების თარგმნა, ეს არის უკვე კულტურა. როდესაც არსენ იყალთოელი დოგმატიკოს ქმნის სხვადასხვა თარგმანებისგან, ეს არის უკვე კულტურა. შესაბამისად არსებობს ძალიან სამწუხაროდ ხა ბერძნულად არ არის ნათარგმნი, მაგრამ არაფრით ჩამოუვარდება კი არა და თანასწორი არის ფაქტობრივად ძველი სომხური თარგმანი ქართლის ცხოვრების, უფრო რომ დავზუსტ და აქ არის ქართლის ცხოვრების პირველი 4 წიგნი. მისი მთარგმნელი ფაქტი არის საქართველოში მოღვაწე, რომელმაც იცის ქართული რეალობა და ამის მნიშვნელობა და ის სომხურ კულტურას, რომელიც ძალიან დიდი კულტურა არის შუა საუკუნეებში, ქმნის აი ამ კავკასიური ისტორიოგრაფიის მნიშვნელოვან თარგმანს სომხურ ენაზე. ამაზე გამოკვლევა რა თქმა უნდა ტექსტი ილია აბულაძემ გამოაქვეყნა და კიდევ ერთ საზღვარგარეთ მეცნიერს აქვს ნამუშევარი ამაზე, თუ ვინმეს გაგიჩნდება სურვილი ამის გაგების წიგნსაც დავპოსტავ აღწერაში, შეგიძლიათ შეიძინოთ და ნახოთ.
ძალიან საინტერესო კვლევა არის ზოგადად და ეს არის ერთ მნიშვნელოვანი კვლევები განსხვავებული პოზიციიდან შეიძლება ამ ყველაფრის დანახვა და გაგება მაგრამ ქართლის ცხოვრების ეს დასაწყისი ტექსტები ლეონტი ბრაუველის დავით აღმაშენებლის ცხოვრების ჯუან შერის დავით აღმაშენებლის ცხოვრების ნაწილი არის ძველ სომხურად მოღწეული რა თქმა უნდა მთლიანად თარგმანი იქნებოდა თუ ზუსტად მახსოვს და ქართლის ცხოვრების მნიშვნელობის გამოკვეთა აი ამ ძველი სომხური თარგმანითაც შეიძლება ეს ძველი სომხური ტექსტი და მისი თანადროული თანამედროვე ქართული ენის თარგმანი და ასევე ძველი ქართულ ენაზე გამოცემული აქვს ილია ბულაძეს ისეთი გამოცემა არის რომელსაც წუმი არ და წუმი არ შეიმჩნევა ამ ტექსტში და რაც მნიშვნელოვანი არის რომ კიდევ ერთხელ და ერთი რატო აღგნიშნე ეს ძველი სომხური თარგმანი იმიტომ რომ მაგალითად მე-11 საუკუნემდე უმეტესწილად დაღრმავილი ვიყავით ჩვენ სომხურ ტექსტებზე ხო ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტები ითარგმნებოდა სომხურიდან აი მე-11 საუკუნის შემდგომ ჩვენთან იქნება ის რეალობა რომ ასევე ჩვენიდანაც თარგმნია სომხები ანუ ეს არის კულტურული ურთიერთგაცვლის მომენტი და მოტივი ამდენად აი ამ კულტურულ ურთიერთ გაცვლას და აი ამ კულტურულ წაკითხვებსაც აქვს თავისი მნიშვნელობა, ხომ? ჩვენ თუ გვაქვს ნათარგმნი მაგალითად რიფსიმეს მარტვილობა ძველი სომხურიდან, ეს ნიშნავს იმას, რომ ორიგინალური ტექსტიდან გვაქვს ნათარგმნი და ეს მიუთითებს იმას, რომ მაგალითად ეს ტექსტი იყო მნიშვნელოვანი კავკასიაში. ასევე ქართლის ცხოვრების ძველი სომხური თარგმანი, რომელიც რატომღაც და ჩაგრული არის დღემდე და მასში მოცემული განსხვავებებიც მხოლოდ ფილოლოგიური წაკითხვა ამისი არ ხსნის არაფერს იმიტომ რომ ეს მულტიმოდალური მიდგომით უნდა გახდეს ამისი მოკლედ აი მრავალ პროფილური მიდგომით არის საჭირო აი ამ შუა საუკუნეობრივი თუნდაც თარგმანების წაკითხვა იმიტომ რომ ყოველ აი ერთ სიტყვას შეცვლისაც აქვს თავისი კულტურული მნიშვნელობა რომელიც მაგალითად მედიების თმა უნდა ამოიკითხოს ხომ თუ ის არის აი ამ პერიოდის მკვლევარი აი ხოლო რაც შეეხება შემდგომ ქართლის ცხოვრების აი ამ შემავსებელ ტექსტებს ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ტექსტი სადაც დაუშვათ მოცემული არის აბსოლუტური ჭეშმარიტებები ხომ იქ ეს ტექსტი დაიწერა მე-11 საუკუნიდან იწყება ამ ტექსტების წერა და ხდება წარსულ ისტორიის რეკონსტრუქცია შეიძლება ის ზუსტი არ იყოს წარსულის რეკონსტრუქციის თვალსაზრისით მაგალითად ლეონტი ბროველი როდესაც ამბობს რომ ალექსანდრე მაკედონელი შემოვიდა ქართლში ხომ ძველი ბერძნული წყაროები ამის შესახებ არაფერს არ ამბობს მაგრამ ეს ისტორიული მეხსიერება საქართველოში იყო, მაგრამ ისიც ცხადი არის, რომ როდესაც ამბობს შენ რომ აი აქ იყო ალექსანდრე მაკედონელი და შეგიძლია მაგალითად არაკანონიკურ ბიბლიის ერთ-ერთ ტექსტშიც არის ალექსანდრე მაკედონელის შესახებ ცნობა და ეს იყო ადამიანი, რომელმაც ფაქტობრივად თანამედროვე კულტურა შექმნა ხო, იმიტომ რომ მისი საომარი ექსპანსია არ იყო მხოლოდ და მხოლოდ დაპყრობა, არამედ ბერძნული ენის გავრცელება და ამ ენას შესაბამისად მოყვა ბერძნული ხელოვნების, ფილოსოფიის, ბერძნული კულტურის და ბერძნული ისტორიის გავრცელება, ხო? ანუ სამყარო გაბერძნულდა ამით და შემდგომ დადგა ელინიზმის პერიოდი. როდესაც ასეთ პერსონაჟი ამბობს შენ რომ საქართველოსი იყო, ეს ნიშნავს რომ აი ის კულტურული გარემო შენს ქვეყანაში მოხდა. არქეოლოგიური გათხრები
თავისთავად მიუთითებს იმაზე, რომ კი ნამდვილად იყო ბერძნული კულტურა საქართველოში გავრცელებული, მაგრამ როგორ და რა სახით ეს არ არის ცნობილი. Da, amis, da, ჩვენ წყაროებში და ანტიკური ხანიდანვე მაგალითად არსებობდა ისტორიები კოლხეთის შესახებ, იმერის შესახებ და სკვითების შესახებ, თუ არ მეშლება. Აი შუა საუკუნეებში უკვე ბიზანტიისთვის, ანუ ბერძნულენოვანი სამყაროსთვის, დღეს როგორც ინგლისური არის საერთაშორისო ენა, ისე იყო ბერძნული საერთაშორისო ენა თავისი კულტურით და უფრო დიდი კულტურით, თავისთავად ეს ყველაფერი აი ამ ყოველ წარსულ ბერძნულ კულტურაზე არის დაფუძნებული, მათ შორის იყო ერთ-ერთი განვითარება ამ კულტურის ბიზანტიის. ბიზანტია, ბიზანტიელები იბერიათ მოიხსენიებდნენ და საქართველოს უკვე სრულიად იქ, რომ აი კოლხეთის ნაწილს აი მე-11 საუკუნიდან მაინც ეს არის უკვე იბერია. საერთო ჯამში ნიკოპსიდან დარუბანდამდე არის იბერია. ხშირად ამბობენ ხოლმე ეს დეტალებს, რაღაც არაფრის მომცემი ის იბერიის აი ამ ნაწილს ეწოდებოდა, არა იბერიის იმ ნაწილს, ის კოლხეთი იყო და წყლის ნაყვა არის რეალურად. ანუ როდესაც ბიზანტიელი მწერალი წერს იბერიას სიტყვას, იმას საერთოდ არ აინტერესებს ის ქართლი არის, კახეთი არის, თუ რა არის, მისთვის არის ერთი გარემო, რომელიც მოიცავს განსხვავებულ ენას. ხომ თავის ენაზე, როგორც ამას ევრიპიდე წერს მედიასთან მიმართებაში და არა ბარბაროსთა ენაზე. ამდენად ქართლის ცხოვრების შემავსებელი ტექსტები თავისთავად ერთი წული ბიზანტიურში უნდა ვეძიოთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცნობები. ეს წყაროცნობებით თვალსაზრისით თავით 8 ტომეული არის თუ არ ვცდები გამოქვეყნებული სიმონ ყაუხჩიშვილის მიერ, გეორგიკის ტომები ქვია, ძალიან მნიშვნელოვანი ცნობები არის და სამწუხარო არის, რომ ინელდა მისი ასე რომ თქვა წაკითხვაც, იმიტომ რომ და კრიტიკული მიდგომა სხვათაშორის ჩემი აზრით უფრო კრიტიკულმა არ მიდგომამ გამოიწვია ეს, ანუ ჩვენ როდესაც ვამბობ კრიტიკული მიდგომა საერთოდ ეს გულისხმობს უარყოფას, დღემდე ესე არის, მაგრამ კრიტიკული მიდგომა ჩემ სუბიექტური აზრით გულისხმობს იმას, რომ ის ტექსტი უნდა გაიგო რაღაც სივრცეში, დროში, ვინ წერს, საიდან წერს ამ ყველაფერს და ეს უნდა დაუკავშირო ჩვენ რეალობას, ხო? ეხლა მერვე საუკუნის ავტორი, როდესაც წერს საქართველოს ბიზანტიელი ავტორი სახელ დამოუცხდა, როდესაც წერს საქართველოს გაქრისტიან იბერთა მოქცევის შესახებ, ხომ? ის არ სარგებლობს ქართული წყაროებით, არამედ ის სარგებლობს ძველი ბიზანტიური წყაროებით, რომელიც დაიწერა მე-5 საუკუნეში. ის არ სარგებლობს დაუშვათ სომხური წყაროებით. მისი საყრდენი არის აი ძველი ბიზანტიური ცნობა ამის შესახებ. მაგრამ ის არის საინტერესო მერვე საუკუნეში რატო წერს. ხომ ესე უნდა კარგი იქნება, რომ კრიტიკული მიდგომის შესახებ იდეა აი ამგვარად დამუშავდეს. შემდგომ ჩვენი რეალობისთვის ფასდაუდებელი მნიშვნელობა აქვს სომხურ წყაროებს. იმიტომ რომ სომხური წყაროები ახდენენ იმ რეალობების აღწერას, რომლის ტექსტებმაც ჩვენამდე ვერ მოაღწიეს, ხო? მაგალითად, 10 საუკუნეში იოანე დრასხანაკერტელის სომხეთის ისტორია ქართული ისტორიული რეალობის გაგებისთვის უფრო მნიშვნელოვანი არის, ვიდრე მაგალითად მატიანე ქართლისა, რომელიც შემდგომ დაიწერა, ხო? ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იგი მატიანე ქართლის ავახსენე. მატიანე ქართლისა, რასაც არ ამბობს, ამბობს მაგალითად არისტარხეს ლასტივერტელი, რომელიც წერს ასევე ისტორიას, აი ძალიან მოკლე პერიოდში ძალიან დეტალებში აღწერილი. რა თქმა უნდა, იმას მისი ინტერესის სფერო არის სომხური რეალობა, მაგრამ
ეს ტექსტები მიანიშნებს იმას, რომ აი შუა საუკუნეებში მაინც ეს დღევანდელი აღქმა ცოტა ამისი ჭირს, მაგრამ ის რეალობა, რა რეალობა ციდგა, ხომ? ეს იყო ქართული, სომხური და ალბანური ურთიერთობების შედეგი. Tu მაგალითად სპარსეთის იმპერია სომხეთში შემოდიოდა, რა თქმა უნდა, ქართლსაც ექნებოდა პრობლემა, მითუმეტეს ალბანეთს. ბიზანტია როდესაც დაიწყებდა მაგალითად თავის ტერიტორიების გაფართოვებას, რა თქმა უნდა, ორივე რეგიონს აწუხებდა. შესაბამისად, ეს ისტორიული აღწერები ვერ არსებობდა, ვერ დაიგნორდებოდა, იმიტომ რომ ეს ხდებოდა ფაქტობრივად ერთ ისტორიულ რეალობაში და ეს შუა საუკუნეები, ანუ დღეს როგორც არის განფენილი, ხო? დატურთულად განფენილი ეს არ არის, არამედ თუ რაღაცა ხდება ერთ გეოგრაფიულ არეალში, სხვა გეოგრაფიული არეალიც მას ეპოვებს ასახვას. ძალიან აქტუალური არის დღემდე და ეს პრობლემა არის, რომ სომხური ისტორიოგრაფიის გამოყენება არ ხდება. ამაზე მიუთითებს ისიც, რომ უკვე დღეს ნაკლები არის მაგალითად სომხური ისტორიის ისტორიოგრაფიის თარგმნის გამოცდილება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი შემდგომ არის აი ამ კაპიტალურ კაპიტალიზმის ბრალიც არის ალბათ. ეს რესურსი უნდა ჩაიდოს ფინანსური რაღაც წიგნში, რომელიც არც თუ ჯემთარგმნელს უნდა გადაუხადოს შემდგომ სტამბას და შეიძლება ერთი ტექსტი აღიბეჭდოს 500 წიგნში. ხო, 500 წიგნი არ არის, ასე რომ ვთქვათ, ბესტსელერი. და დღეს სამწუხაროდ ნაკლები არის ჯერ ქართლის ცხოვრების კითხველი, შემდგომ სომხური ისტორიების კითხველიც, ხო? სამწუხარო რეალობა არის. Ну, საბჭოთა კავშირის გარემოში კიდე უფრო სხვა პოლიტიკური რეალობა იდგა და შეეძლოთ, ასე რომ ვთქვათ, ამის გატარება ისე, რომ ფინანსური პრობლემები არავის არ შექმნოდა. დღეს სამწუხაროდ ეს რეალობა არ დგას და როგორც ილია ჭავჭავაძე ამბობს, რომ თუ ერი ცოდნეობითად არაღიჭურვა, მაშინ წუწუნ მდგომარეობაში ვიქნები. დღემდე ესე ვართ და ესე დავრჩებით სანამ არ მოვკიდებთ ხელს საკუთარი თავის გააზრებას, იმიტომ რომ საქართველოს ოქროს ხანა დაუდგა მაშინ, როდესაც ძირითადი დაფინანსება, მნიშვნელოვანი დაფინანსება უკვე ქართულ ენაზე, აი იმ კულტურული მეხსიერების ტექსტების აღბეჭდას მოყვა, მოკლედ თარგმანებში ჩაიდო, ხო, ფული. ხო, დღეს შეიძლება იკითხოს ადამიანმა მაგალითად წიგნი მაჭმევს ფულს, ანუ შუა საუკუნეებში ფიქრობდნენ კი, გაჭმევს. და ფაქტია დადგა. იმიტომ რომ ჩვენ ჩამოყალიბდით როგორც საქართველოს სამეფო და აი საქართველოს სამეფო შედგა სწორედ მაშინ, როდესაც ერი განვითარდა ინტელექტუალურად და ამისი მანიფესტი არის ქართლის ცხოვრება. გარდა ამისა, ქართლის ცხოვრების შემავსებელი ნაწილი რა არის? ეს არის საეკლესიო ისტორიოგრაფია შეიძლება უწოდოთ, მაგალითად ორი ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი, რომელშიც აღბეჭდილია ისტორიული რეალიები, ეს არის ეფთიმე და გიორგი ათონელების ცხოვრება, რომელიც ერთი საკუთრივ გიორგი ათონელმა დაწერა, ხოლო მეორე გიორგი მცირემ. ეს არის ის პერიოდი, რატო გამოყა ეს სხვა უამრავი ჰაგიოგრაფიული ტექსტი არის შექმნილი, მაგრამ ესენ იმიტომ გამოყავი, რომ თითქმის ქართლის ცხოვრების შექმნის თანადროულად დაიწერა და ის რეალობა და ის მსოფლმხედველობრივი კონცეფტი, რაც არ მოიპოვება მაგალითად ქართლის ცხოვრებაში, აი ამ კონტექსტს აღადგენს აი ეს სახელდებული ჰაგიოგრაფიული ცხოვრება, ჰაგიოგრაფიული ტექსტი, ხო? რომელიც შეგვიძლია წარმკითხოთ როგორც საეკლესიო ისტორიოგრაფიაც. Ну, ერთადერთი კლასიკური საეკლესიო ისტორიოგრაფიის ტექსტი, ну, შეიძლება ესეც ითქვას, თუმცა ამას შეიძლება მოწინააღმდეგეც გამოუჩნდეს, მაგრამ ფაქტია არის, ეს არის არსენ საფარელის ისტორია განყოფისა ქართველთა და სომეხთა.
მეტი ასე რომ ვთქვა, საეკლესიო ისტორიოგრაფის ტიპური ნიმუში არ გვაქვს სამწუხაროდ. ქართლის ცხოვრების, აი დამატებითი წყაროები, რომელსაც ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ, ეს არის ისტორიული საბუთები. რაც გულისხმობ, აი მაგალითად დავით აღმაშენებლის ანდერძის შიომღვიმის მონასტრისადმი. ამ როდესაც ვიწყებთ დავით აღმაშენებლის ცხოვრების ამსახველი ტექსტის კითხვას, ის გვაწვდის უკვე დავით აღმაშენებლის შემდგომ პერიოდში დაწერილ ტექსტს, რომელიც უკვე მოიცავს, აი მაგალითად გელათის აკადემია უკვე არის აშენებული, როდესაც ეს ავტორი წერს, რომ ეს არის ახალი ათენა და ათენი და ახალი იერუსალიმი, ხო, ანუ ფილოსოფიის და თეოლოგიის ცენტრი. ეს აშენებული არის, მაგრამ დავითის ცხოვრების პერიოდში არ იყო აშენებული. ამდენად იმ რეალობებსაც ასახავს. სხვათაშორის მისი ავტორის შესახებ მექნება საუბარი, საგულისხმოა ის, რომ ორ ისტორიულ წყაროში არის მის შესახებ ცნობა და ამაზე ვისაუბრებ დავით აღმაშენებლის ტექსტზე, როდესაც დავით აღმაშენებლის ცხოვრების ტექსტზე, როდესაც მექნება საუბარი თუ ერთის ხდება რატო არ არის ეს დასახელებული და მეორე შემთხვევაში რატო უნდა იყოს დასახელებული, ხო? იმიტომ რომ ის და ძალიან მცირე დინაწილი არის სახელების და წოდებები შუა საუკუნეებში ჩვენს რეალობაში და ის რაც გვაქვს ისიც არ უნდა დავკარგოთ, ხო? და მეორე შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში დავუშვათ, საერთოდ არ არის ავტორი მითითებული, საერთოდ მინიშნებაც კი არ არის და სახელდები რომ ეს არის. არადა ამ შემთხვევაში ორგან არის ეს დასახელებული. თუმცა ამ ვიდეოს თემა ეს არ არის. შემდგომ ვიდეოებში ვისაუბრებ, ამ ვიდეოში ვისაუბრებ ამაზე, ორი ვიდეოს შემდგომ მაინც. ხო, ისტორიული საბუთები, მაგალითად, შუა საუკუნეების პერიოდში დაწერილ სიგელს ჰქონდა, ну, ფაქტობრივად უკრიტიკო მნიშვნელობა და თუ ის ამას წერს მეფე, შესაბამისად მისი კრიტიკა უბრალოდ არ შეიძლება. აი ეს ყოველდღიურობას რომ ჩავწვდეთ, მეტნაკლებად, ну, ეხლა მთლად ყოველდღიურობას რომ ჩავწვდებით, შეუძლებელი არის ყოველდღიურობას დღეს ჩვენს გარშემო რა ხდება, იმასაც შეიძლება ვერ შევწოდოთ, იმიტომ რომ აი ეს საერთო ჭეშმარიტი წარმოგენა არ არსებობს, იმიტომ რომ ყველა არის თავის-თავში სუბიექტური. მაგრამ ისტორიის რეკონსტრუქცია შეიძლება, მაგალითად, შიომღვიმის მონასტრისადმი მიწყვილ სიგელში, სადაც ვლინდება ერთის მხრივ ის რეალობა, რაც რეალობა იდგა, ხოლო მეორეს მხრივ შესაძლებელი არის მასში თუნდაც პიროვნული ურთიერთობების დანახვა, გარდა ამისა შესაძლებელი არის და ფაქტიურად ხაზგასასმელი არის, რომ მაგალითად სახელმწიფოს რა გავლენა ჰქონდა ეკლესიაზე, ხო? ის არის ფაქტობრივად ლეგიტიმატორი საეკლესიო სივრცის ძრისი ახმას დღეს მაგალითად ჭირს, ისევე როგორც ჭირს მაგალითად კავკასიის გააზრება, ხომ? დღეს და 4 თუ რამდენიმე სახელმწიფო არის მეტი უფრო წარმოდგენილი კავკასიაში. შუა საუკუნეებში აი ეს ტაო-კლარჯეთი, რაც ჩვენ დავკარგეთ, ეს ფაქტობრივად საქართველოს აი აქედან დაიწყო. კავკასიაში იყო საქართველო წარმოდგენილი, სომხეთი და ალბანეთი. დღეს აზერბაიჯანი როფია და მიჩნევენ თავს მათ მემკვიდრეობა, თუმცა რამდენად არიან მემკვიდრეებს უკვე ცალკე დავის საგანი არის. გარდა ამისა მნიშვნელოვანი არის ეპიგრაფიკული ძეგლები, რომლებიც უმეტეს ხო, რომლებიც ტაძარზე ადვოკატული წარწერები, აი თქვენ შეხედავთ, როგორც ეს არის ცოტა ადრეული ნაწერი, მაგრამ აი ამ ერთ პატარა წარწერებსაც ხშირად აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. მაგალითად ლეონტი ბროველი, ხა მე ვსაუბრობ დავა იყო ასეთი, რომ ლეონტი ბროველი რომელ პერიოდში მოღვაწეობდა, მერვეში თუ მე-11-ში, ხა მერვეში თუ მოღვაწეობდა, საერთოდ კონცეფცია სხვაგვარად ლაგდებოდა. Ну, ამას სამდენად იაზრებდნენ ამ კონცეფციის გადალაგება, განმოლაგებას, ეს ცალკე საკითხი არის, მაგრამ ფაქტია ვერ იაზრებდნენ, მაგრამ როდესაც შენ ამბობ, რომ ლეონტი ბროველი მეორე საუკუნეში მოღვაწეობდა, ის სხვა რეალობას ქნის,
და როდესაც ამოყვნენ 11-ში სხვა რეალობას. მაგრამ ერთ-ერთ ეკლესიაზე არსებობს, მოკლედ წარწერა არსებობს, რომ აი აქ მოღვაწეობდა ლეონტი პროველი, ეპისკოპოსი, და ეს არის მე-11 საუკუნის მეორე ნახევრის წარწერა, 60-იან წლები არის, ზუსტად წელი არ მახსოვს. შესაბამისად დასტურდება, რომ ლეონტი პროველი სწორედ აი ამ პერიოდში მოღვაწეობდა. გარდა ამისა, წარწერები ეს შეიძლება მხოლოდ ამოტვიფრული არ არის, ნუ ჩასმული იყოს ხაწერაშიც, საეკლესიო სივრცეში და ერთ-ერთი მთავარი საბუთებიც არსებობს. თუ არ ვწდები და თუ არ მეშლება, არსებობს ესეთი წიგნი ქართლის ცხოვრების ქვის ფილები, ესე ქვია, მე მგონი, რომლებიც დაახლოებით აი ამ თემას მოიცავს. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ქართლის ცხოვრების გაგებისთვის მაგალითად აღაპები, რომლებიც მაგალითად ჩვენამდე მოაღწია ათონის აღაპებმა, იერუსალიმის აღაპებმა, ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, და ეს მოიცავს, გარდა იმისა, რომ ეს არის უბრალოდ მოსახსენიებლები, მე მგონი ტბეთის სულთან მატიანეც იგივეს იაზრებს, ის ჩემი კომპეტენციის გარეთ არის ამ შემთხვევაში, მაგრამ ისტორიული მნიშვნელობა აქვს თვით იქ მოხსენიებულ პირებსაც კი, ნუ თუ ისტორიული პირია, უკვე მას აქვს ისტორიული დატვირთვა, ისტორიული მნიშვნელობის დატვირთვა. და სხვა ასეთი მრავალი წყაროები, შეიძლება ეს იყოს ხატი, მაგალითად ანჩის ხატს უკვე აქვს ისტორიული მნიშვნელობა ჩვენი რეალობისთვის, ამაზე სხვა ციკლში ვისაუბრებ. და რაც შეეხება მთავარ მარკერს, ქართლის ცხოვრების მთავარი განსაზღვრელი ძალა არის ქრისტიანობა. და საერთოდ შუა საუკუნეებში თუ ვეხებით რაიმე საკითხს, აუცილებლად პირველ რიგში წანამძღვარი არის ქრისტიანობა, რომელსაც ქართულ ენაზე გააჩნია კვეთრად ინდივიდუალური ხასიათი, ხო? ეს არ არის ბიზანტიური ქრისტიანობა, ეს არ არის სომხური ქრისტიანობა, რა თქმა უნდა არ ვამბობ იმას, რომ ეს არის ნაციონალიზირებული ქრისტიანობა შუა საუკუნეებში, თუმცა დღეს არის უკვე ამის მიდრეკილება, მაგრამ თავისი ინდივიდუალური ხასიათი გააჩნია, ამას მეური კრიტიკა შეიძლება, მაგრამ როდესაც დაუშვათ საქართველოს ირჩევს დიოფიზიტობას, რასთან მიმართებაში ირჩევს დიოფიზიტობას, ირჩევს სომხებთან მიმართებაში, მათი მონოფიზიტობის საწინააღმდეგო, და როდესაც დაუშვათ რომელიმე მემატიანე წერს, რომ შენ გადადიხარ ქართველთა რჯულზე, ეს ნიშნავს, რომ შუა საუკუნეებში არსებობს ერთის მხრივ ეს ნაციონალური იდენტობის მარკერი, რომელსაც ქმნის რელიგიური სივრცე, და ამაზე არაერთი ნაციონალური თემით, ნაციონალიზმის თემით დაინტერესებული ისტორიკოსი ხაზს უსვამს, რომ ეს ჩვენში ამ ზოგადად ხაზს უსვამს, ანუ ჩვენ არავის არ გამოუკვლევი ვართ ამ კუთხით, მაგრამ ხაზს უსვამს იმას, რომ რელიგია ქმნის ეროვნული იდენტობის მარკერს. Ну фактия ჩვენთან ესე დადგა, მაგრამ გარდა ამისა, როდესაც ქართლის ცხოვრებას კითხულობ, შენ კითხულობ ერთიერის ისტორიას, რომელიც ქრისტიანულ რეალობაში შედგა და ჩამოყალიბდა. რა თქმა უნდა, ჩვენ მქონდა ანტიკური ხანა, მქონდა ქრისტიანობამდელი ხანა, რომელიც არსებობდა ამ ტერიტორიაზე, მაგრამ ჩვენ ქრისტიანობის გამო შევქმნი დანბანი, ქრისტიანობის გამო შედგა ჩვენთან წერლობა, ხომ? ყოველ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული მუსხახუცური ქრისტიანობის ნიადაგზე არის შექმნილი, ეს იყო საეკლესიო დამწერლობა. ასომთავრულზე ძალიან ბევრი სხვა
მოსაზრებები არსებობს და განსხვავებული ეხლა ამას ვერ შევეჭიდები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მუსხახუცი, რომელიც სტილისტურად ძალიან გავს სომხურს, არის საეკლესიო დანიშნულების, ისევე როგორც დაუშვათ დღეს რომელ ანბანსაც ვიყენებთ, ის იყო სახელმწიფოს თვის გამოსადეგი, ხო? და შემდგომ ეს ენა ჩვენთან, შემდგომ ეს დამწერლობა ჩვენთან განვითარდა. ეს წერლობაც საერთოდ მწერლობის ჩვენთან რაც მოაღწია მწერლობა ჩვენამდე, ხო? პირველი ციგლი არის შუშანი ქსთავება იაკობ ცურტაველის მიერ შექმნილი, ანუ ქრისტიანობის გამოვიწყდ წერას. ფაქტობრივად ესე შეიძლება ითქვას. ეს ერთ შემთხვევაში კარგი არის, მეორე შემთხვევაში ძალიან ცუდი არის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ისტორიული ტექსტები, რომლებიც ანტიკურ ხანაში შეიქმნა, ხო? ფაქტი არის არქეოლოგიური გათხრების თუ აღმოჩენების შედეგად ჩვენ ვართ ანტიკურობის ორგანული ნაწილი, მაგრამ გარდა არტეფაქტებისა უბრალოდ არაფერი გაგვაჩნია. ეს სამწუხარო არის, მაგრამ შუა საუკუნეებში მაინც შევდექით მწერლობის თვალსაზრისით და ამ შემთხვევაში თუ ისტორიოგრაფიას, ქართლის ცხოვრებას კითხულობთ ჩვენ, რომელიც არის შუა საუკუნეების ქართული ისტორიოგრაფიის მანიფესტი, ქრისტიანული ნარატივის გარეშე შეუძლებელი არის ამისი გაგება. ხო, ამის გაგებას რა თქმა უნდა ჭირდება დაუშვათ ექვთიმე ათონელის წინანძღვრის გააზრება, ხო? ეხლა ექვთიმე ათონელი როდესაც ქმნის ამ წინამძღვრის ტექსტს, ჩვენ არ უნდა მოველოდეთ იმას, რომ ის ქმნის ორიგინალურ ტექსტს. ეხლა ორიგინალური დოგმატი უკვე ერესი არის. არამედ ის ქმნის იმ ტექსტს, რა ტექსტიც ჭირდება სამხედველობრივი განვითარებისთვის აი იმ პერიოდს. ხო, ეს ტექსტი არ დაუშვათ შემდგომ უფრო დახვეწა და უფრო განავითარე, რა თქმა უნდა, ეფრემცირე, მაგრამ ესეთი ტიპის ნაწარმოებები შეადგინა არსენ იყალთოელმა, რომელიც დოგმატურ საკითხებს ეხება, მაგრამ ის თანადროულად შეეძლო ექვთიმე ათონელის ტექსტის გადამწერს დაეწერა, რომ ერეტიკოსებიო, აი ამ წიგნის მეშვეობითაც კიო განკითხდებიან. შეეძლო ამის დაწერა, მნიშვნელოვანი ტექსტი არის, ხო? და ამიტომ ვამბობ, რომ ძალიან ინდივიდუალურად შესასწავლი არის, მაგრამ ეს ინდივიდუალურობა მის აბსოლუტურ ორიგინალურობას არ ნიშნავს, ხო? ეს შუა საუკუნეების ეპოქა არის, არსებობს გეოგრაფიული არეალი, შესაბამისად ვართ იმ გეოგრაფიული არეალის ნაწილი და გაგვაჩნია შემოსული კულტურა და ამ შემოსული კულტურის ნიადაგზე ქმნით ჩვენს ორიგინალურ შემოქმედებას, ხომ? ეს ტექსტებს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ, ეხება ტაძრებს და ასე და ასე შემდეგ, ხო? თუნდაც კავკასიაში, ხო, განსხვავებული არქიტექტურული წარმოდგენები არის საეკლესიო სივრცეზე, ხო? ეს რეგიონი ცალკე იმითი არის მნიშვნელოვანი, რომ გარდა იმისა, რომ მაგალითად ქართული და სომხური განსხვავდებიან ერთმანეთს, მაგრამ მაინც ერთობლივ ხასიათს ქმნიან და ეს ცალკე შესასწავლი ზონა არის, იმიტომ რომ ურთიერთკვეთის წერტილები იმაზე დიდია, ვიდრე ეს დღეს ჩვენ წარმოგვიდგენი. ანუ ჩვენთან დაიწყო ამაზე, მაგალითად ილია ბულვაძე მთელი ცხოვრება შეწირა ამას ფაქტობრივად და დღემდე მუშაობენ ამ ტექსტებზე, მაგრამ ცოტა ინტენსიური მუშაობა ჭირდება. ცალკე არის ახლა ვის აინტერესებს ეს ინტენსიური მუშაობა, ხო, დღევანდელი ეკონომიკური მდგომარეობიდან და აი ამ პრობლემიდან გამოსვლის ფონზე, მაგრამ ნებისმიერი პრობლემა დაიძლევა, ხო, ახლა საქართველო, როდესაც რუსეთის იმპერიის ნაწილი იყო და ამაზე ცუდ მდგომარეობაში ვიყავით, მაგალითად ილია ჭავჭავაძის რეალობაში, მას შეეძლო დაეწერა, რომ თავი არის ცოდნის მიღება და მწერლობა, ხო, და ჩამოეყალიბა მინაწერა კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება და ხალხისთვის მიეცა განათლება და არა დაუშვათ ეყიდა მიწის ნაკვეთები და ემუშავებინა ხალხი, ხო? სხვა რეალობა გვაქვს, ეს უბრალოდ ვერ ვაცნობია, რთული არის აი ამ რეალობის
გაგება ამას ჭირდება. ძალა, მაგრამ აი ამ ძალას ჭირდება ეს ინტელექტუალური რესურსი, რომელიც უნდა იქნას შეთვისებული, შეთავსებული, ხო? აი ეს ფულით ყველაფერს ვერ იყიდი, გამორიცხული არის, იმიტომ რომ არსებობს ეროვნული ღირებულებები, არსებობს ღირებულებები, რომელიც ყველასათვის არის საერთო და არსებობს ღირებულებები, რომლებიც ქმნიან იმ რეალობას, რაც მომავალში შეიძლება დადგეს, ხო? ეხლა აწყოში რაღაც რეალობის მკაფიო სტრაფი განხორციელება ცოტა არ იყოს და რთული არის. ქართული ისტორიოგრაფიის დამატებითი წყაროები ეს შემდგომ გადამწერებთან არის, მაგალითად ანასეული, ქართლის ცხოვრება და სხვადასხვა მრავალი ხელნაწერი არსებობს ამის შესახებ და წეღან იმიტომ თქვი, რომ ქრისტიანობა არის ამის წინამძღოლი, იმიტომ დასაწყისში ერთ შემთხვევაში არის წარმოდგენილი ასურელ მამათა ცხოვრება, თუ არ ვცდები, მარიამისეულ ქართლის ცხოვრებაში და ანასეულში არის განსხვავები. თუ შევცდი მოპატიეთ, მაგრამ ერთ-ერთი არის ესენი წარმოდგენილი, მოკლედ ტრადიცია არსებობდა, რომ ქართლის ცხოვრების ტექსტებს წანამძღვარი ჰქონოდა, მაგალითად ანასურელი მამები ან მაგალითად განცდაქვავი და რას გულისხმობ ამაში. როდესაც ქართლის ცხოვრების ტექსტები შეიქმნა, თავისთავად ეხლა საჭიროება არისო ამის, მაგრამ წინ სართი აუცილებლად ჰქონდა, მაგალითად როდის დადგა საქართველოს სამეფოს, ქართლის სამეფოს გაბრწყინების დრო, რომელიც ერთის ხრი უკავშირდება წმინდა ნინოს და მის საქართველოს გაქრისტიანებას, ანუ გაკულტურებას, ხოლო შემდგომ დაუკავშირდა ეს ასურელ მამებს. აი ასურელი მამების თემატიკის წინ წანამძღვრება ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება დომინანტურად ხას უსვა, მაგალითად აი იმ კულტურის შემოტანას, რაც ამ მამებმა შემოიტანეს შუა საუკუნეებში. ყველაფერი იქნება აბსოლუტურად სამონასტრო სივრცეში, სხვა უბრალოდ საგანმანათლებლო იქნება, თუ მოკლედ ყველანაირ ორგანიზებას ქმნის ეს სამონასტრო სივრცეები. ეს არ არის მხოლოდ ასკეტების საყუდებელი ადგილი, რომელიც იქ ლოცვით არიან დაკავებული ან სხვადასხვა რაღაცეებით, მაგრამ ის შუა საუკუნეებში ეს ხელნაწერის დამზადება იქნებოდა, იქ რაღაცის წარმოება იქნებოდა, ღვინის და ასე და შემდეგ, ყველაფერი იქმნება მონასტერში ან მონასტრის გარშემო. ცალკე შემთხვევაში ეს აზნაურები აკეთებენ ამას, რომელსაც ცალკეული სამეფოები აპარიათ თავის მონებიანად. მაგრამ ასურელ მამათა ცხოვრების წანამძღვრება ეს უკვე ნიშნავს სამხედველობრივი კონტექსტის წანამძღვრებას. ყველაზე ძველი აღმოჩენა, ანუ ყველაზე ძველი რედაქცია ქართლის ცხოვრების, უბრალოდ ასურელ მამათა ცხოვრების ტექსტების, ეს არის სინათლეზე მოპოვებული ესინ 50 ხელნაწერი, სადაც შესულია რუს უძველესი რედაქცია ორი ასურელი მამის ცხოვრების და იქ აშიაზე არის მითითებული, რომ და მეორე შეიცავს თუ ზუსტად არ მახსოვს ერთ-ერთ ტექსტს, უფრო ეხლა დამავიწყდა, მაგრამ იქ არის ანუ ასურელი მამათა ცხოვრებაზე აშიაზე არის მიწერილი, რომ წიგნი ესე ქართლის ამოქცევის არის, ანუ ქართლი ზოგადად განასახიერებს არა მარტო ერთ რეგიონს დღეს, სადაც ვეძახით ქართლს, არამედ საერთოდ აი ჩვენს ეროვნული იდენტობის სახელს ჩვენთვის, ხოლო სხვები ყოველთვის სხვაგვარად გვეძახდნენ. და მეორე არის განცდაქვაბის ტექსტი, ეს არის 19 საუკუნის ცირიული და ნათარგმნი ტექსტი, რომელიც მოიცავს ისტორიას ადამიდან ქრისტემდე. ანუ ეს არის ძირითადი წანამძღვარი ამ ქართლის ცხოვრების შესაბამისად. მიიჩნევა, რომ ეს არის ქრისტიანული იდეოლოგიის მატარებელი და თუ გინდა შენ ამ ქართლის ცხოვრების ტექსტების გაგება, ორივე ტექსტი უნდა იცოდე, ორივე სივრცე უნდა ქონდეს გააზრებული თავის წმინდა ნინოს მოქცევის
ტექსტიანად, რომელიც მუ ქართულ ცხოვრებაში არის ჩართული, შესაბამისად ახლა წინამძღვარი ვერანაირად ვერ იქნებოდა, მაგრამ ეს დამატება, ანუ შესავალი სახიდან, რის თითქმას ურს ქართლის ცხოვრების გადამწერს, აი ამ ორ ტექსტში არის მოთავსებული ამდენად. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ისტორია არ არის მხოლოდ და მხოლოდ ან წლების დაზეპირება, ან ბრძოლების დამახსოვრება, ხო? იქ ვინ რამდენი მოკლა, ვინ რამდენი დახოცა, რომელ წელს რაღაცა მოხდა და რა გააკეთა. ნუ საუკუნეებს თავისთავად აღმნიშვნელობა, ოღონდ ყველაფერს აღმნიშვნელობა, მაგრამ წინამძღვარი რა არის? სოფხედველობრივი კონცეფტი. შენ რამდენიც არ უნდა იცოდე დილგორის ან ბასიანის ბრძოლებზე, ხომ? ეს ისტორიული ღირებულება სამედი ვერ შეიძლება, ხომ? ერთი გეცონინება სამხედრო სტრატეგიის შესახებ რაღაც ცოდნა და ჩვენი რეალობისათვის ბრძოლა არის შედეგი, რომელიც განპირობებული არის რაღაც პოლიტიკური მოტივით და ამ ბრძოლის შემდგომ ბრძოლა უნდა განიხილო ამ სამ კონტექსში. ახლა სადღასაც რაღაცა წელი გაგ დაზეპირებული რომელიმე ბრძოლის არ ნიშნავს, რომ დაუშვათ ისტორია იცი, ხო? ნებისმიერი, ხო, და ვინც ასე ვთქვათ კონცეპტუალურად იაზრებს ისტორიის ნარატივს, თუნდაც რა ვიცი, ეს იყოს ანალების სკოლის მეთოდოლოგია, კონდეს დაუშვათ შესწავლილი კარგად. აი თვითონ მარკ ბლოკიც ამბობს, რომ აი სოფხედველობრივი წინამძღვრების გარეშე შეუძლებელი არის ამის გაგება. დაუშვათ, ასურელი მამები ერთხელ შემოვიდნენ საქართველოში, ანუ ეს იყო ისტორიული მოვლენა, რომელიც ერთხელ შეიძლებოდა მომხდარიყო. ანუ სხვა ასურელები რამდენიც არ უნდა შემოსულიყვნენ, ხომ? არ ექნებოდა ეს სტატუსთვა, ისევე როგორც არ ექნებოდა განცდაქმების ტექსტს, სხვა განცდა, რამდენი აპოკრიფული ტექსტი არის დაწერილი, ხო? მაინც და მაინც ეს ტექსტი იქცა იმ საკრალური მნიშვნელობის მატარებლად, ისევე როგორც ასურელ მამათა ცხოვრება იქცა იმ საკრალური ტექსტის მნიშვნელობად, ხო? ერთხელ მოხდა ეს, შესაბამისად ერთხელ შეიძლება იქნას ეს მოვლენილი და სწორედ ამათი მანიფესტაცია შეიძლება იყოს, შეიძლება კი არა არის ეს ტექსტები და ამერის გარეშე შეუძლებელი არის უბრალოდ ისტორიული რეალიის გაგება მართებულად, ხო? და შემდგომ უნდა დადგეს აი ამ ყველაფერს და კამათი და აი ამ პოზიციიდან ლავირება და საინტერესო იქნება ალბათ. შესაბამისად, თუ გვინდა რომ მაგალითად ეს უკვე სხვა ცალკე სივრცე არის ფეოდალიზმის შესახებ, ეს რეალურად ჩვენ მქონდა ფეოდალიზმი, რომელმაც მიიღო საკრალური სახე, ანუ ეს იყო წმინდა ძალაუფლების მანიფესტი, წმინდა ძალაუფლება, როდესაც დაწესდა, მასში იქნა ზუსტად ქართლის ცხოვრება და მეორე, ანუ ქრისტიანობა არის რეალური მსოფლმხედველობრივი მოცემულობა, ხოლო აი ეს პოლიტიკური მდგომარეობა რაც იყო და რაც ვისი არქეტიპების დღემდე არსებობს, ხო? შეუძლებელი არის, თუ არი არსებობს, ხო? რა თქმა უნდა, სახეცვლილი სახით, მაგრამ არსებობს. თუ ეხა დღეს ახეთ რაღაც იმას პარლამენტს, ის იყო კარავი. ხო? კარავი რო არ ყოფილიყო პარლამენტს არ იქნებოდა. მეფე რო არ იყო, რო არ ყოფილიყო პრეზიდენტიც ვერ იქნებოდა და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ აი მთავარი ნიუანსი უნდა გავითვალისწინოთ, ფეოდალიზმი. ეს ჩვენს რეალობაში, რა თქმა უნდა, აი თანადროული ევროპული მაშინ ბიზანტია ერქვა და რამდენად არის ეს ევროპული ეს ცალკე საკამა თუ არის, მაგრამ ევროპული ღირებულებებს რასაც უწოდებთ, ყველაფერი დაფუძნებული იყო ბიზანტიურ კულტურაზე, ხო? ეს ხშირად ავიწყდებათ ხოლმე, როდესაც ევროპულს, მხოლოდ ევროპულს აქცევა ყურადღებას, ავიწყდებათ აი ის თავარი ძალა და ფირთვი, რომელმაც შექმნა ბიზანტიის დაცემის შემდგომ მთელი ბიზანტია და მთელი ბიზანტიური კულტურა გადავიდა ევროპაში, დადგა რენესანსი და შემდგომ აი აქედან ყალიბდება ეს ევროპული ღირებულებების წაკითხვა, რომლებიც არსობრივად მაინც ქრისტიანობას ეფუძნება, იმიტომ რომ ქრისტიანობის გარეშე შეუძლებელი არის რაიმე ტოლერანტობაზე ლაპარაკი მაგალითად. იმიტომ რომ სოფხედველობრივი თვალსაზრისით შეიძლება რაც არ უნდა იმშელო, ხომ? აი
ქრისტიანული არქეტიპი მაინც არსებობს, მაგრამ ფეოდალიზმი იყო ის ძალა, რომელიც ქართულ რეალობაში ჩამოყალიბდა, სრულყოფილი ძალა უფლება შეიქმნა, იმიტომ რომ შეიქმნა საქართველოს სამეფო, ხშირად იმპერიასაც უწოდებენ, მაგრამ შეიქმნა საქართველოს სამეფო, რომელმაც დაიპყრო სხვადასხვა ტერიტორიები, მათ შორის მთლიანი კავკასია და რეალურად მართლა იმპერია იყო, მაგრამ ასე ვერ ვუწოდებთ ხოლმე ჩვენ. Da, მეც მიჩვენე მაგალითად ამ ეტაპზე საქართველოს სამეფო უწოდო, შეიქმნა ფეოდალური სივრცე, მაგრამ აი ამ ფეოდალურ სივრცეს ერთის მხრივ საგრალური ძალა უფლება და საგრალურობის დიდი ამს ჭვალავდა, მაგრამ მეორეს მხრივ ის იყო არსებული რეალობის გადმოღება, ხო? და დღეს ამის რეკონსტრუქციის მცდელობა, როდესაც ხდება, ეს უბრალოდ კახისთვის არის განწერული, იმიტომ რომ მაგალითად შუა საუკუნეებში ჩემი აზრითაც და ტექსტებითაც შეიძლება ამის საკითხვა გვეტყოდნენ, რომ ის რაც არის მოწინავე, ის უნდა გავითავისოთ, ხო? იმიტომ რომ თანადროულად არსებობდნენ თანამედროვე სივრცეში, მათ შორის შუა საუკუნეებში და არ ერიდებოდნენ არანაირ სიახლეს და მთავარი ნიუანსი რაც იყო, ეს იყო თვით დაჯერებულობა და საკუთარი ძალის თვითრწმენა. ქართული ცხოვრების წაკითხვისას აი იმას ვიგებთ, რომ ჩვენ მაგრები კი არა ვართ, ეს კი არის ძახი, უბრალოდ საკუთარ ძალას ფლობდნენ, იმიტომ რომ ისინი აღჭურვილი იყვნენ პასუხისგებლობით საკუთარი ქვეყნის წინაშე. რადგან ძალიან დიდ ღირებულებად ის ითვლებოდა მაგალითად მესაზღვრეობა, ესე იგი საკუთარი ქვეყნის დაცვა, დაცვა არა საკუთარი თავისგან, არამედ გარშემო არსებული ფიზიკური მტრისგან, ხო? და არა მენტალური მტრისგან. ეს ყველაფერი არის, ამაზე ბევრი მსჯელობა შეიძლება, მაგრამ დღეისათვის ქართლის ცხოვრების აი ეს შესავალი ვიდეო, რომელსაც რა თქმა უნდა ექნება შემდგომ გაგრძელება, შემდგომ ვიდეოში შევხვდებით. მადლობა ყურადღებისთვის.